მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ მე მარტო არ მოსულავ სტუდიაში და მინდა ჩემი ოპონენტი, უშუალო ოპონენტი, ბატონი გია ვოლსკი, წარმოგიდგინოთ ამ შემთხვევაში მისი სურათი, რომელიც საერთოდ, ავიცი, რაც დაიწყო საარჩევნო კამპანია, ბატონ გიას ვეუბნები, რომ უეშინია დაждდეს ჩემთან დებატებში, მაგრამ ის დებატებში არ მოდის და არ ჯდება. ეს არის ერთგვარი პროტესტი, თუნდაც ერთგვარი მხილება, არა მარტო ბატონი გიასი, აქ არ არის არანაირი დამცინავი, არამედ ქართული ოცნების, რომლებსაც საერთოდ სალაპარაკო არ აქვთ არაფერი ოპონენტებთან, საერთოდ ვერ ჯდებიან დებატებში და ვერ ბედავენ მოსკოვს, ვინაიდან ჩვენ კითხებზე, ჩემს კითხებზე, ჩემი გუნდის წევრების კითხებზე, სამართლიან პროტესტზე, სამართლიან კითხვაზე პასუხი არ აქვს, ისინი გაურბიან. მე კიდევ ვაძლევ ბატონ გიას დროს ამ შემთხვევაში, რომ არის რამოდენიმე დღე და არჩევნებამდე დარჩენილი და ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ეთერში, სადაც უნდათ, მათ მოედანზე, მათ სამთავრობო ტელევიზიებში შეუძლია მითხრან და მივალდა კონკრეტულ საკითხებზე, ვიდებატოთ და კონკრეტულ საკითხებზე საქართველოს მოქალაქეების, ჩვენი მოსახლეობის თვალწინ დაუდასტურებ, თუ როგორს გაჭირებაში, როგორ არის უიმედობაში აგდეს ჭაობში ჩაფლეს ეს ქვეყანა. ახლა რა შეეხება კონკრეტულად ლელოს და ჩემს გუნდს? დიახ, მე ვარ ამაყირო ვარ ლელოს წევრი ამ შემთხვევაში. ლელო არის პროფესიონალთა გუნდი, სადაც ყველა დარგის პროფესიონალები არიან შეკრებილი, უძლიერესი ამ შემთხვევაში წარსული და უძლიერესი პროფესიონალები, რომლებმაც თავიანთ ცხოვრებ, თავიანთი გამნილი გზების შედეგად საზოგადოებას აჩვენეს, რომ მათ შეუძლიათ ღირებული შექმნა საქართველოსა და ჩვენი ქვეყნისათვის ეკონომიკის წამოწევა. ჩვენ გვაქვს ძალიან ძლიერი პროგრამა, რომლის ანალოგიც არ ყოფილა. ეს არის მარშალის პროგრამა საქართველოსში და არც არავის არ უნახავს ამ შემთხვევაში მსგავსი პროგრამა, სადაც არის არა მხოლოდ ლოზუნგებით საუბარი, არამედ კონკრეტულად რას როგორ გავაკეთებთ, არის საუბარი გამოსავალზე ამ შემთხვევაში. და მინდა მადლობა მოუხადო იმ კრიტიკულ ექსპერტებს, რომლებმაც კრიტიკულად უყურებენ და დადებითად შეაფასეს ეს ყველაფერი და ეს პროგრამა. რატომ ამ შემთხვევაში კონკრეტულად დიდუბე-ჩუღურეთის ოლქი არის ასე ამაზე კითხვა? ყველა ერთნაირია ოლქი, ყველა გაჭირებაშია, მინდა გითხრათ, მაგრამ განსაკუთრებით ახლა დიდუბეში, ჩუღურეთში, თუნდაც ჩუღურეთში, აი სადგამები აქვს სახშეკუდებული, რომ არ წაიქცეს. მე გეტყვით ფიროსმანის 18 ნომერი, მიბრძანდით და გადაიღეთ. და არა მარტო ფიროსმანის ქუჩა, არამედ ზოგადად მთელი ჩუღურეთის რაიონი უკიდურეს გაჭირებაში, უკიდურეს სიღარიბეში არის. ჩავარდნით დიდუბე თავიდან ბოლომდე და დიღმის მასივი, რაზეც ახლა ამ შემთხვევაში ვსაუბრობ. ჩვენი მიზანია, რომ შევქმნათ საშუალო ფენა, ძლიერი საშუალო ფენა. არ აწყობს ქართულოცნება ძლიერი საშუალო ფენა, ვინაიდან სუსტ დასუსტებული, ფინანსურად გაღატაკებული ადამიანებით მანიპულირებს. და მე გეტყვით ერთ ფაქტს, თუნდაც როდესაც ჩემს აქტიურ ამ შემთხვევაში მხარდაჭერზე მიდიოდა ზეწოლა ქართული ოცნების მხრიდან, რომ მას დაეტოვებია ამ შემთხვევაში ლელო, დაეტოვებია კონკრეტულად ჩემი საარჩევნო კამპანია, წინააღმდეგ შემთხვევაში შეუწყვიტავდნენ საარჩევნო საარსებო მინიმუმს ამ შემთხვევაში და დახმარებას. მე ვპირდები საქართველოს მოქალაქეებს და მოსახლეობას, რომ ასე არ ვიქნები, არავის არ დაჭირდება ჩემი სურათის მოტანა, ყოველთვის ყველა მწვავე კითხვაზე ვიქნები პასუხისგამცემი და პირნათელი თქვენ წინაშე. პირველი შემთხვევა, როდესაც ქართული ოცნების წარმომადგენელია ჩვენთან სტუდიაში, მაგრამ მხოლოდ სიმბოლურად, და მე როგორც ჟურნალისტი წდება გული, რომ არ გვაქვს შესაძლებლობა მათ დაუსვათ ხოლმე კითხვები.